Görüşürüz muhlisa. Arginda Alex. Argi gaçerdi. Kulelobaze irilebia 300. Somzat kha? Jo dagutres mego. Ki. Ekha gaujio. Alex. Moatsobi, moatsobi. მე ორი დავიწყეთ მოძრაობა. კარგია, კარგია, კარგია. მარჯვენა ალექს, მარჯვენა. ხეხზე იდეთ მარია, ხეხზე. ამდე იდეთ. რა გეტაკაში? რა და როტორი ბრადა? რა ასაერი ხარია? როტორია. ხე? აი ნუ ჩვენ გავიქცევით, ისე გამოგწოვია ის. ოკეი. აი ეს ხარკიზე იყო რა ხაზოვი აი მაშ დავხედე შეიძლება სამკლე აბი ჯუკან ისე უფასო ფრენეც როგორ არის ეს ინტრაკონია კი უნდა მომიტანო ხო აქ ეს გასაგები თორე ამ შვილობით ჩავიდე. აი ზან მაგარი ბიძია როგორც მართა. მოტალი ხარ რა ბიჭო კან კიდე. ბიჭო გერდული ხარია რა. სადა ხართ? აი 3 2 1 აი ალექს, კაია, შემოტრიალდი, წავიდა მარია, იბინე. ასება, ირბინ. ისო, გადაიბინე ისე რომ. აი. აუდი. Thank you.
ძალიან საძია. Harry, look at Harry!